ცის კამარას მიწიერთაგან ალი ეკიდა მზის ხელს ხივებში, ცეცხლს აზდიოდა კვამლი ქათ-ქათა და ირჩობოდა მაღალ მორევში, რკინის ღუბლება დამოჭედილი ცხრა საფეხური ამაღლებულა, მაღლა ღვთის ტახტი იდგა მოქნილი დროში ქცეული უკვდავ სხეულად, იქ ღმერთი იჯდა, ამაყი ღმერთი და მკაცრი მზერი დაჩენდა რისხვას, გოლიათებმა ზურგს მტაცეს, ხელი და მიმიყვანეს დარბაზის მიჯნას, მუხ ჩამოყრილი ფიცარ ნაგებზე, შიში მაღ ჩოფთა ჩემ თავთა ზედა, მე და დამიცის იალაღებზე ამდენი ცოდვა დავტოვე წეღან და თითქოს ლოდი, გულ მკერდზე მეცა ღვთის ხმა მაღალი, ამაყი სიტყვა ირგვლივ დაიძრა შავფერი ზეცა ირგვლივ დადუმდა ცა მზე და მიწა. ადამიანო სასუფეველში ადრე მომხდარ ხარ რომ დარჩე მარად მე შენი სულის ვხედავ მორევში იმ ბოროტებას, რომელსაც მალავ მოგიახლოვდა ღვთის სამართალი დასჯა ყოველი სუფთა და წმინდა, ვთქვი შენი სიტყვა რომ ხარ მართალი, გულის სიღრმეში ამის თქმა გინდა. თავი ავწიე და ღმერთი ვნახე. ისევ ადუღდა ძაღვებში სისხლი, ოფლი დასველდა ცოდვილი სახე ჩემში გაცოცხლდა მომკვდავის ზიზღი უფალო, ხალხმა დაგარქვა ღმერთი მე ჯოჯოხეთით მაშინებ განა დედამიწაზე რა ვნახე, მეტი სხვა ჯოჯოხეთი არ არის. არა მეცრამს და დაღლას უძლევდი დიდხანს, მე ვგრძნობდი ტკივილს, მზდიოდა ოფლი, ხელის დაქნევა და შენი რისხვა არ მინდა ღმერთო ისედაც ყოფნის. სიმართლე გინდა? აგერ ვარ შენს წინ მუხ ჩამოყრილი ლაპარაკს ბედავ, გული ჯერ კიდე სიცოცხლით მეწვის ნახე თვალებზე ცრემლი მაქვს. ხედავ? იცი უფალო რა არის ცრემლი, ვერ მიამსგავსებ შენ შექმნილ წვიმას ცრემლი ისა, როდესაც ებძვი ცრემლი ისა, როდესაც გტკივა, მაგრამ არ იცი უფალო რადგან შენც მკაც თვალებს და შენ სამაღ სახეს არ მოუხდება ეხა ცრემლი და დაღლა რომ არ გაფანტოსეს სიემაყე მე გეტყვი მართალ დამსაჯებ მერე ადამიანი ამდენს რომ ვბედავ, მაგრამ რომ მითხრა ვერ დავიჯერებ მე დამნაშავე რაში ვარ ნეტავ თუ ეს სამყარო შეიქმნა ღვთისგან, მანდ კი ცოდვები თითო და თითოთ ჯერ ღმერთო პასუხს მოითხოვ ვისგან თუ ყველაფერი შექმენი თვითონ ცოდვებით არის სამყარო სავსე რადგან შევცოდავთ და ვმალავთ ვითომ. შენ ეს სამყარო შექმენი ასე და დამნაშავეც შენა ხარ თვითონ. ადგა უფალი დატოვა ტახტი და ისევ შიშმა უეცრად დამჭრა შემხედა ზედა ყველაფრით დაღლილს და თითქოს მონას პასუხი გამცა. გტკივა და ასე იქნება მარად, რადგან ეს არის სამყოფი ხალხის, რადგან ცოცხალი აქციეთ მკვდარად, რადგან ბრალს მადებთ სანაცვლოდ მადლის, ნახეთ სამყარო მშვიდი და სუფთა, მერე დაგლიჯეთ, დაკოტეთ, ეცით მტვერი ააგდეთ სიმართლის შუბთან, ეხლა იმ მტვერში სამართალს ეძებთ? არ იყო ცუდი, არ იყო კარგი, არც განსხვავება არ იყო დროში, მაგრამ სიწმინდეს ვერ მიხვდა ხალხი და გულში დაჭრა მიწიერ ომში. შენ მართალი ხარ, უკვდავი სული აღარ ღონდება ცოცხალი სევდით, მაგრამ ოდესღაც მეც მქონდა გული, ეხლა რომელიც ხალხს დააქვს კერდით. ოდესღაც ასე უცრემლო შვიდი დიდხანს ვეძებდი ბოლო არჩევანს და ერთადერთი გამვსირე შვილი ამდენი შვილის გადასარჩენად. გოლიათებზე ზედ იწვა ზეცა. ცეცხლი ეკავათ უფლის გვერდ ბერებს. მე ცხოვრებაში პირველად შემცხლა არა, ეს იყო ცხოვრების მერე თავი დავხარე, დავმალე სახე, ასე უეცრად ჩემ სასჯელს ვიხდი, ასე უფლის წინ სიმართლე ვნახე ჭეშმარიტებას გვიან რომ მიხვდი თუ მეზობელი სახლს აგიშენებს, შენ კი იმ სახლის დაიწყებ ლეწვას, არ დააბრალო მერე მშენებელს, სახურავიდან წყალი თუ წვეთავს, უფალ შევთხოვე დრო აძღებს არ წვეთს, ჩემი სასჯელი მითხარი ღმერთო, თვითონ გავაღებ მაგ რკინის კარებს შავ ჯოჯოხეთში რომ დავიფერფლო ძნელ ტკივილისგან, არ მქონდა ფიქრი და გვიან გიხსნი ჩემს ცოდვებს მალულს, მე დამნაშავედ იმიტომ ვქლიდი რომ მკვდავებში ვეძებდი ბრალულს დედამიწაზე ვეძებდი მართლებს და მოსამართლე არ მყავდა არსად შენა ხარ ჩემთვის დღეს მოსამართლე და შვილი შენი მოველი დასჯას.